Sophel Heltuban Shim Shorebi, Otsis Tornike, Mereba Shulis Garda, Solebi Sakme, Ojahma Strasburgis, Samarloshi Gasa Chira, Taiz Rebatuara, Strasburgis, Samarloshi Sakmis Gamozeba, Ojahis Informatit Pasuhi, Samot Tueshigar de Batsnobil, Mereba Shulis Ojahma Strasburgis, Samarlos, Mashem de Gimarta, Ratskartulis, Samarlobis Mir, Birabul Magadet, Otilebeba, Matimotro Nebiar, Dagma Opila, Takitrobirom, Lebit Sakmis, Gulivar Sobs, Pasugaus, Melidarcha, Tornike Mereba Shulis Ojahsakla, Molodin. Niaxtrom Strasburgis, Sasamartlos Sakmis, Ganhilda, Objektura, Tsari Marteba, Mati Motkhona, Shesazomqlelebis, Tashis, Shesakheb, Dagmaqopildeba. 20 dakika mers gavagzamnit Strasburgshi. Daakhlobit 11 is tvin iqo mosuli, 11 yanvars. Pasukhi ro miixes, magram danarchini arapiri ar uichit, 3-4 tve maits unda ro ganikhilon. Da amis shemdeg otsneba, ra moxteba, miigeben tu ara. Merebashvilis mama ambobs rom 2018 წლის 6 ივლისს საგამოძიებო ორგანომ დანიშნა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა, რომელსაც უნდა დაედგინა დაზიანებების მახასიათებლები და გარდაცვალების გამოწვევი მიზეზები. ექსპერტიზის დასკვნაში მითითებულია, რომ გარდაცვლას აღენიშნებოდა ნეკნების მოტეხილობები ორივე მხარეს, რაც კავშირში იყო თორნიკე მერებაშვილის გარდაცვალებასთან, ხოლო მოგვიანებით ჩატარებულმა კომპლექსურმა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზამ დაადასტურა, რომ გარდაცვლას აღენიშნებოდა არა ნეკნების, არამედ მენჯის ძვლების მოტეხილობა. Tornike Merebashvilis mama ambobs, rom misi motkhovnis miukhedavat ar damdgara savaraudo qalbi dasqnis gamtsemi ekspertis pasukhisbgevlobis sakitkhi. Guaqs, rom unda gamoqopildes, imtom ratkmounda chemi shvilis uplevebit ergo da chveni uplevebi kho sultan ergo da gandgurda. Mtkitsebuleba beori gok, zalyan beori ro ik siskhlis kvarze, siskhli yakt bavshebs, romelis ro gamodziebuli ar ikna, es sakmebitom gamoiqo ro ერთი წავიდა ავარიისკენ და მეორე ცუჩვენებაზე. Მაგრამ უკვე ორი წელი წადია ეს თაროზია შემოდებული, მაშინვე შემოდეს თაროზია და გითხეს რომ მოგვიტანეს ამბავი რომ თაროზია შემოდებული და თქვენ იმედი არ ქონთ რომ გამოიძებით. Ეხლა თაროზია შემოდებული, არავით არ გამოძიება არ. ექსპერტი მაჭავარიანი რომელიც დადო ყალბი დასკვნა ყალბი ჩვენება მისცა, უნდა გასამართლეს ორი სტატიით, წელწადი და 4 თვეა ვითხოვთ ამ ექსპერტის აყვანას. Არც აიყვანეს და თქვენ წარმოიდგინეთ, არც სამსახურიდან გაანთავისუფლებს, ჩაულობრივ მუშაობს ისევის კაცი. Რას ნიშნავს ეს? Რომ ფარველი ხავ მაღლიდან. Ამის შემდეგ საქართველოში კანონი არსებობს? Აღარ არსებობს კანონი. დიდი ხანია ვებძვით ამაზე, რომ სტრასბურგში წასულიყო ეს საქმე და წავიდა, ამას მივახციეთ. Რა ვიცი? Молодини ჯერჯერობით არის და რა იქნება ვნახოთ. ვითხოვთ მკვლელები დაისაჯონ. Უდანაშაულო კაცი ჩასვეს ციხეში, რაც რო ჩვენ საქმესთან საერთოდ შეხებაში არ არის, თორე შეიძლება დამნაშავე თავის მხრიდან არის. რაღაც მიქარა შეიძლება და ჩასვეს, მაგრამ ჩვენთან არაფერში არ არის ეგ. ჩემ შვილთან ეგ მძღოლი საერთოდ შეხებაში არ არის. ჩემ საქმესთან მადა ვინც მართლა საქმეშია საერთოდ გარეთ არიან. ისინი და ისეთი თამამად არიან და ისეთი დარწმუნებულები რო ზემოდან ისეთი კაცი მფარველობს მაგათ რო ჯერჯერობით არეშინიათ, მაგრამ მაგათი დროც დადგება, თანაც ძალიან მალე. Შემთხვევა 2018 წლის 6 ივლისს მოხდა. Თორნიკე მერებაშვილი გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხელთუბანში საავტომობილო გზაზე მრავლობითი დაზიანებებით იპოვნეს. იგი საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. Პროკურატურის ვერსიით გზაზე მიმავალ თორნიკე მერებაშვილს ავტომანქანამ შემთხვევით გადაუარა.